მოგესალმებით, მე ნინა ვარ. დღევანდელ ვიდეოში ერთად გავეცნობით დაიკინის კონდიციონერებს, იაპონურ პრემიუმ ბრენდს, რომელიც მსოფლიო ლიდერია გაგრილება-გათბობის სისტემების მიმართულებით. დაიკინი უკვე 100 წელზე მეტია მომხმარებელს თავაზობს ინოვაციურობას, მაღალ ხარისხს და ენერგოეფექტურობას. დავიწყოთ მოდელებით სტაილიში, რომელიც გამოირჩევა კომპაქტურობით და ასევე ემურა, რომელსაც გამოარჩევს დახვეწილი დიზაინი. ორივე მოდელები არის გათვლილი 35-დან 60 კვადრატამდე ფართზე და გარდა სტანდარტული ფუნქციებისა, მათ გამოარჩევთ რამდენიმე მნიშვნელოვანი ფუნქცია. აქვს ჭკვიანი თერმოსენსორი, რომელიც აანალიზებს ოთახის სხვადასხვა წერტილის ტემპერატურას, ავლენს ცივ და ცხელ ზონებს, საიდანაც მიმართავს ჰაერის ნაკადს. 3D Airflow საშუალებას გაძლევთ მიმართოთ ჰაერის ნაკადი ოთახის სასურველ წერტილში. ქუანდა ეფექტი მიმართავს ჰაერის ნაკადს ჭერსა და კედლებზე, რითიც თავიდან აგაცილებთ პირდაპირ დაბერვას. ასევე აქვს ვერცხლისა და ტიტანის ფილტრები Flash Trimmer ტექნოლოგიასთან ერთად, რომელიც აშორებენ ჰაერს მტვერსა და უსიამოვნო სუნს. რაც შეეხება მეორე მოდელს, გათვლილია 80 კვადრატამდე ფართზე და იდეალურია მათთვის, ვინც უპირატესობას ანიჭებს ჰაერის ხარისხს. დამატებით ამ მოდელს გააჩნია სპეციალური სენსორი, რომელიც ამოიცნობს ოთახში ადამიანის მდებარეობას და თავიდან ააცილებს ჰაერის ნაკადის პირდაპირ დაბერვას. ვერცხლის და ტიტანის ფილტრები Flash Steamer ტექნოლოგიასთან ერთად აშორებენ ჰაერს მტვერს და უსიამოვნო სუნს. Night Set Mode კი ავტომატურად არეგულირებს ტემპერატურას და ხმაურის დონეს ღამის საათებში, რაც უზრუნველყოფს წყნარ და კომფორტულ ძილს. დაიკინის კონდიციონერებზე ვრცელდება უფასო ინსტალაციის აქცია და ნებისმიერი მოდელის შეძენას შეძლებთ როგორც ელიტის ფილიალებში, ასევე ონლაინ ii.gz-ზე. დღეისათვის სულ ეს იყო დროებით.